მოგესალმებით, ვაგრძელებ ბორევის წიგნის მიტიერი ჰუმანოიდური ცივილიზაციის ისტორიის განხილვას და შემდეგი თემა არის რისგან არის გაკეთებული ადამიანი. ამ თავს მოყვება მოკლე ლექსი, ამიტომ შევეცადე გადამეყვანა, არ ვიცი როგორ გამომივიდა. როდესაც მდინარე იყინება, ცდილობს ყინული დაამტვრიოს. მასე როდესაც სული კვდება, სხეულში იძირება. ჩვენ სხეულების კუბოებში და აზრებში ცუდები და ეშმაკები სულის სიკვდილი მიგვაჩნია დაბადებად. მას რისგან ვართ შექმნილი ჩვენ? ჯერ ერთი ფიზიკური სხეულისაგან. ეს არის უხეში, ატომები. შემდეგ მიდის 7 აურიული ორეულების სხეულები. მერე უფრო წვრილ მატერიას წარმოადგენს ჩვენი სული და ბოლოს შემადგენლობა, რომელიც არის მიწესი ადამიანის სიცოცხლისა სული ენერგია, ღვთაებრივი ნაპერწყალი, მატერიალური ორგანიზმი, ყველა უხეში ნაწილი და ყველაზე გრძნობიარე, რადგან წარმოადგენს მოკლე დროის სულის ინსტრუმენტს, რომელიც თითქოს გამოძერწილია ჩქარ ხელზე. სიჩქარეში ეს საბოლოო ინსტრუმენტი შექმნილია ზედაპლანეტების ძალის დახმარებით. მიწიერ სივრცეში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მწიფე ნაყოფებით იმისა, რაც იყო დათესილი წვრილ სამყაროებში ჩვენი ცხოვრების დროს იქ. მიწიერ სივრცეში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, როგორც ვთქვი, მწიფე ნაყოფებით იმისა, რაც იყო დათესილი წვრილ სამყაროებში ჩვენი ცხოვრების დროს იქ. ესე იგი, სანამ ჩვენ ფიზიკურ სხეულში მოვიდოდით, რაც ჩვენ შექმნით წვრილ სამყაროებში, ის გამოვლინდება ფიზიკურ პლანზე. არახორციელი სულების სახით. არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წესი. ჩვენ არ შეგვიძლია სრულად გამოვიყენოთ არც ერთი პლანი, სანამ არ შევიძენთ რაღაც ძალას სხვა დონეზე, რომელიც განლაგებულია მასზე ზევით. ამ წესის მიზეზი შედგება იმაში, რომ ყოველი ავრის ფენა, ყოველი დონე არის დადებითი დაბალ განლაგებული პლანების შეფარდებაში და უარყოფითი იმ ფენის მიმართ, რომელიც განლაგებულია მაღლა. ხო, ამ წინადებას კიდევ გავიმეორებ. ამ წესის მიზეზი შედგება იმაში, რომ ყოველი აურას ფენა, ესე იგი აურა მრავალფენიანია, როგორც მე წინა გითხარით, ყოველი დონე არის, აურის ყოველი დონე არის დადებითი განლაგებულ პლანების შეფარდებაში და უარყოფითი იმ ფენის მიმართ, რომელიც განლაგებულია მაღლა. ხომ გასაგებია? ესე იგი, აურა, ადამიანის აურა, ხომ წარმოგიდგენიათ? ჩვენ გარშემო ის წვრილი ცხოველები ქმნის აურას. აი ეს აურაო არისო დადებითად განლაგებული პლანების შეფარდებაში. მაგრამ უარყოფითად არის. უარყოფითია
ზედა მაღლა განლაგებული პლანების მიმართ. ფონი გასაგებია, ხო ახლა გავაგრძელოთ. უფრო ნაკლებად მჭიდრო, ვიდრე ფიზიკური სხეული არის მისი ეფირული ორეული. ის იბადება ადრე. და დახევის გარეშე გაერკვნენ სიყვარულში. მე მოკლედ შეგახსენებ თქვენ, რისგან და როგორ არის გაკეთებული ადამიანი. მაპატიეთ, ახლა ეს ბოლო სიტყვები ისევ წინა პლანზე გადმოვა, არა. ჩვენ მე ამის თქვა მინდოდა, უფრო ნაკლებად მჭიდრო, ვიდრე ფიზიკური სხეული არის მისი ეფირული ორეული. ის იბადება ადრე და ხდება უფრო გვიან, ვიდრე თავისი ფიზიკური სხეული. ანუ მე ახლა ბოლო ვიდეოში, ამის წინა ვიდეოში თქვენ აგიხსენეთ, რომ არის ფიზიკური სხეულისგან და კიდევ 6 წლის სხეული. და მეორე სხეული მოყვება ფიზიკურს ეფირული, რომელიც გითხარით იმეორე ფიზიკური სხეულის ფორმას. და ეს ეფირული სხეული თურმე იბადება დაბადებამდე, ბავშვის დაბადებამდე, მაგრამ ხდება გვიან ადამიანის სიკვდილის, ადამიანის სხეულის, ადამიანის განსახრიდან გამოსვლის შემდეგ, ანუ სიკვდილის შემდეგ. თუ თქვენ ერთი თვე ვაჩიშებთ პლანა იამებით, ანუ პლანები ვარჯიშებია ეს, ანუ იმ ძალისა, რომელსაც ჩვენ სუნთქავთ. ანულომა ვილომა ქვია ამ ვარჯიშებს. ნახავთ ეფირული სხეულის მოლურჯო ყვამლის მაგვარს კანზე ნებისმიერი ცოცხალი პლანისა. ამ ყვამლის სისქე არის 3-დან 10 სანტიმეტრამდე. რაც უფრო ჯანმრთელი ადამიანი, მით უფრო სქელია ეფირული სხეული. 6 თვის ვარჯიშების შემდეგ თქვენ ნახავთ, რომ ეფირული სხეული შედგება მილიონი წვრილი ბუსისებისაგან, რომლებიც აკრავს მთელ ფიზიკურ სხეულს ყველა მხრიდან. ამ ნათელ მიმართვადი ხაზებით, როგორც დიდ ნახაზზე შედგება მოლეკულები ფის სხეულისა. მეორე სიუხეშით არის ქვედა ასტრალის სხეული. იცით რა, მე ფიქრობდი, ეს კაცი, ეს წერალი სულ ახსენეს ქვედა ასტრალს და პირდაპირ გაგებით მე ფიქრობდი, რომ ეს ქვედა ასტრალი ალბათ ასტრალური სხეულის ქვედა ნაწილია, მაგრამ წინა თავებში თუ სადღაც რომელიმე თავში ხო მგონი, ზუსტად არ მახსოვს, იქ ალბათ წარწერა იქნება, თუ ამ ბოლო თავებშია, რომელსაც ახლა მე ვამთავრებ, ცოტა დარჩა და მალე ბორევის წიგნის ატვირთვას დავამთავრებ. 1-2-3 ატვირთვა იქნება მიახლოებით. ხომ და ის წერს, რომ რადგან პლანეტარული ენერგია, ჩვენი დედამიწის ენერგია მაღალია და დედამიწა თითქმის გადასულია მეხუთე განზომილებაში, ერთი ფეხით, ძალი ფეხით, თქვათ ასე, წყალებში. ასტრალი ამ ძლიერი ენერგეტიკის და სინათლის გავლენის ქვეშ ასტრალური ეს ნეგატიური არსებები თუ რაღაც ნეგატიური ენერგიები, რაც კი ნეგატიური არსებობდა, ყველა დაიწია მიწაზე. ამაში შედიან ის სულებიც, რომლებაც ვერ მოახერხეს
წყაროსთან დაბრუნება არ იყოთ ენერგია და გადაიქცნენ მოჩვენებად, მონსტრებად. ხო, ეს ჩვენი საყვარელი ადამიანები, ოჯახის წევრები, როგორც ჩვენ გონია, რომ ისინი წყაროს დაუბრუნდნენ, სინამდვილეში დარჩნენ. მე ხა ამაში ღმად არ ჩავეფლობი, რადგან თემიდან გადავუხვევთ. ასტრალი მდებარეობს, მიწირი ასტრალი დედამიწის ზედაპირიდან 7 მეტროდან, ეს ყველაზე დაბალი ასტრალია. სადღაც მგონი 400 მეტრამდე, 300-400 მეტრამდე, თუ არ მიშლება. ხომ და მე მგონი, აი ამ ქვედა ასტრალს, 7 მეტრამდე ასტრალს, ასტრალურ სივრცეს უძახის ალბათ ბორეები. ქვედა ასტრალს. ხო, რადა ის ხშირად ახსენებს მხოლოდ ქვედა ასტრალს. მე მგონი ასე, არ ვიცი. ნუ თქვენც ნახეთ, მოусმინეთ და დიდ ბუდიშ გიხდით, მე თუ ხანძლივ პაუზებს ვაკეთებ, კი, ხანდახან მე შეიძლება ვერ ვარჩევ და დრო მჭირდება, მაგრამ მე პაუზაზე ვისწავლე ახლა ვიდეოს დაყენება, რომ დიდი პაუზა არ გამომივიდეს, სანამ გამერკვევი რამეში. და ახლა მასეთი პრობლემა არ იქნება. და თქვენ თუ გინდათ მაგალითად წაიკითხოთ ეს ქართულ ენაზე, ნახეთ მესენჯერში და მე სათითაოდ, უფასოდ, ყოველ თავს, ოღონდ თუ ამოიკითხავთ ჩემ ხელნაწერს, მე მგონი ამოიკითხავთ. მე თქვენ გამოგიგზავნით ჩემ ხელნაწერს ქართულ ენაზე, მესენჯერით, ფოტოთი. თუ რასაკვირველია, თქვენ გაქვთ სურვილი, რა და მოსმენით, შეიძლება ადამიანმა ბევრი რამე ვერ მოიცინოს და ნაწილს კი მაინც გადაიკითხავთ, რომ თუ გინდათ გაერკვეთ. მე ახლა ერთ ახალგაზრდას ზუსტად მასე ვეხმარები, მან მომძებნა მესენჯერში და მე ფეისბუქზე და მესენჯერით ვუგზავნი ჩემ ხელნაწერებს ბორევის წიგნიდან. მე აგრეთვე ვაპირებ სხვა წიგნების გადათარგმნასაც და ბოდიში ახლა მე გამიგრძელდა თემა, მინდა რომ თქვენ, თუ თქვენ გაქვთ სურვილი იქონიოთ ბორევის წიგნის ხელნაწერი ქართულ ენაზე, როგორც მე თქვენ გადმოგცემთ, არ დაგიზარებ, გადმოგიგზავნით, თქვენ შეგიძლიათ ასევე უფასოდ ეს ხელნაწერები მისცეთ სხვასაც, ან დაბეჭდეთ თუ გაქვთ საშუალება, რადა ეს ჯერ უნდა აიკრიფოს კომპიუტერზე და შემდეგ შეგიძლიათ ქსეროქსები გააკეთოთ. მე კიდევ გეუბნებით, თუ თქვენ გაქვთ სურვილი, ცოდნები გაიფართოვოთ, თქვენი ცნობიერება გაიფართოვოთ ცოდნების მიხედვით, რაც არ არსებობდა აქამდე და კითხვა გიყვართ, მე უკან არ დავიხევ. ახლა კი გავაგრძელებთ. ქვედა ასტრალი. ხო, მე ვთქვი, რომ ბორეები სულ ახსენებს ქვედა ასტრალს. მას ამ ქვედა ასტრალს სხვაგვარად ეძახიან ვიტალურ სხეულს. ესე იგი, ასტრალურ სხეულს, მე გითხარით, რომ მესამე სხეული ადამიანის წინა ვიდეოში არის ასტრალური სხეული. დიახ, ამ სხეულს აქვს ბევრი სხვა დასახელებად. ერთ-ერთი მათგანი არის ვიტალური სხეული. ბორეები ამას უძახის, ამ ასტრალურ ქვედა ასტრალს უძახის, კიდევ გეუბნებით, რომ მე კიდევ არ ვარ გარკვეულში რას უძახეს ქვედა ასტრალს, მაგრამ ბორეები, მაგრამ ამ ქვედა ასტრალს ის უძახეს ვიტალურ სხეულს. ეს ვიტალური სხეული შედგება უფრო წვრილი მატერიისაგან. ესე იგი, ქვედა ასტრალის სხეულს სხვაგანად ეძახიან ვიტალურ სხეულს ან ემოციურ სხეულს. დიახ, ასტრალური, ანუ ემოციური, ანუ ვიტალური, ეს დაიმახსოვრეთ არაგერიოდ უფრო წვრილი მატერიისგან შედგება, რომელიც ნაკლებად ჩანს. ასტრალურ სხეულს მაინდა-მაინც ვერ ნახავთ კარგად, იმიტომ რომ ნაკლებად ჩანს. ამ ემოციური ორეულის მატრიცით შედგება ეფირული სხეული. ესე იგი,
მატრიცა ქვია ამას ყველაფერს, ჩვენც მატრიცაში ვართ. მატრიცა ჩვენი ორგანიზმით მატრიცას წარმოადგენს და ასტრალური სხეულის მატრიცისგან ესე იგი იქმნება ეფირული სხეული და ეფირული სხეულის მატრიციდან გამომდინარე გამოვლინდება ჩვენი ფიზიკური სხეული. მე წინა ვიდეოში კიდევ თქვი და ახლაც მინდა გავიმეორო. ჩვენ ადამიანის სამწუხაროდ გვაქვს შეცდომითი წარმოდგენა იმაზე, რომ თითქოს მთავარი არის ფიზიკური სხეული და დანარჩენი ამ ფიზიკურ სხეულის გავლენის ქვეშ იქნება. არა, ეს არის მცდარი მსჯელობა. ფიზიკური სხეული არის წვრილი სხეულების საბოლოო გამოვლინება, მით უმეტეს ეფირული სხეულისა. ეფირულ სხეულზე ამბობენ, რომ არის ორეული ფიზიკური სხეულისა. ესეც მცდარი მსჯელობაა. ეფირული სხეული კი არ არის ფიზიკური ხომ, ეფირული სხეული კი არ არის ფიზიკური სხეულის ორეული. ეს დაიმახსოვრეთ. არა, პირიქით. ფიზიკური სხეული არის ეფირული სხეულის ორეული. რადგან თუ ეფირული სხეული არ არის ჯამთელი, ფიზიკურ სხეულზე ვლინდება რაღაც დროის შემდეგ ეს ყველა დაავადებები. თქვენ როდესაც ხდებით ავად, თქვენ საკუთარ თავს კითხე. სად დაირღვა თქვენი ეფირული სხეულის და ასტრალური სხეულის მატრიცა? ასევე გზნობიარეა როგორც ეფირული, ისე ასტრალური სხეული. ახლა კი გავაგრძელოთ. ნახაზებით ეფირულ სხეულისა იწყობა მატერიალური ფიზიკური სხეული. როგორც მე თქვენ გითხარით, რომ ჯერ ეფირულია, შემდეგ მატერიალური სხეული. ამიტომ ბინძური და მუქი ფიქრები ქვედა ასტრალის სხეულში რაღაც დროის შემდეგ ვლინდება ფიზიკურ სხეულშიც, ბინძური ავადმყოფების და შავი დანაშაულის სახით. როგორც მე თქვენ გითხარით, ასტრალური და ეფირული სხეულები არიან გზნობიარე. იმიდან გამომდინარე, თუ როგორ ხასიათზე ხარ თქვენ, როგორ უყურებთ გარემოს, რამდენად დიდხანს იტევთ გულში ბოღმებს, წყენას, ეს ყველაფერი ნალექის სახით გროვდება თქვენ წვრილ სხეულებში. გინდა ეფირული იყოს, გინდა ასტრალური, გინდა მენტალური. მენტალურზეც მოქმედებს, კი, აბა რა. და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, ქვავდება, ილექება იქ და შემდეგ, როდესაც ფორმირდება იმ ადგილას რაღაც დარღვევა, რაღაც ანომალია, იკეთებს კონტურებს, შემდეგ ეს გამოვლინდება ფიზიკურ დონეზე. მე თქვენ ვცდილობ დეტალურად აგიხსნათ. ახლა, რასაც მე ვამბობ, დამატებით ეს საკურელი აქ არწერია, უბრალოდ მე ვცდილობ თქვენ აგიხსნათ. იქიდან გამომდინარე, მე ბევრი ინფორმაცია მაქვს მოსმენილი, ბევრი წყაროებიდან მაქვს წაკითხული. ეს მე იმის შემდეგ ვარ დაინტერესებული ამ ჩვენი წვრილი და ფიზიკური სხეულებით და ჩაკრებით, რაც სენსორული ტელეფონი შევიძინე და რაც ინტერნეტის ყიდვის საშუალება მაქვს. ამიტომ მე ვცდილობ თქვენ უბრალოდ აგიხსნათ. აი ვეძებდი როგორ მომეყოლა თქვენზე, სულზე, სხეულებზე, მაგრამ ახლა სულ არ მახსოვდა ის, რომ ბორეებს დაწვრილებით კი, რაღაც წარმოდგენა მქონდა, რომ ბორეებსაც აქვს ეს დაწვრილებით აღწერილი და მე შევეცდები ცალკე ვიდეო გამოუშვა ამ თავიდან გამომდინარე, თუ რას წარმოადგენთ ჩვენ. ამიტომ ნუ მიწყენთ, შეიძლება ბევრმა არ წაიკითხოს ეს რაღაც ეგონოს რომ ეს რაღაც დიდი დრო უნდა ამის მოსვენას, ამიტომ მე გავაკეთებ
ვიდეოს ცალკე ამ თემაზე. ეგ ზოგიერთ ამ თემით არ დაინტერესებული წაიკითხავს ამ თემას. კარგი, ახლა განვაგრძოთ. ვიტალური სხეული, ანუ იგივე ემოციური, ანუ იგივე ასტრალური. შედგება მოლეკულების და ატომებისაგან, ოღონდ ნაკლებად ასობით ნაკლებ ზომისა, იმასე ნაკლები ზომისა, რისგანაც შედგება ადამიანი მატერიალურ დონეზე, გამოვლენილ დონეზე. ზუსტად მასეთი ატომებისაგან, მოლეკულებისაგან შედგება, ოღონდ ბევრად მცირე ზომისაგან. დგალარიან ერთმანეთისაგან ეს ატომები და მოლეკულები ასტრალურ პლანზე, ასტრალური გარსის ეს ატომები და მოლეკულები დგანარიან ერთმანეთისაგან უფრო დიდ მანძილზე, ვიდრე ზანტი ატომები ფიზიკურ სხეულისა. ხომ გამიგეთ? თუ თქვენ გაქვთ წარმოდგენა თქვენ ფიზიკურ სხეულზე და თუ სკოლაში ყველამ გავიარეთ ატომები და მოლეკულები და სამწუხაროდ მე მაშინ ყურადღებას არ ვაქცევდი ამ საგანს, ფიქრობდი მე რა თმინდა საერთოდ ტექნიკურ საგნებში არც ისე ძლიერი ვიყავ და ეს ხომ გაქვთ წარმოდგენა ფიზიკაში ვისწავლეთ რა არის ატომი, რა არის მოლეკულა. აი ასტრალურ სხეულის დონეზე ეს ატომები და მოლეკულები არიან ერთმანეთისგან შორს განლაგებული. ხომ გაქვთ წარმოდგენა? ხო, წარმოიდგინეთ. წარმოსახავ თუ გაგაჩნიათ, წარმოიდგინეთ. შემდეგ თქვენ ისწავლეთ გამოსვლას ფიზიკური სხეულიდან ემოციურ ორეულში. თქვენ გაკვირვებით აღმოაჩენს, ესე იგი, როდესაც ისწავლითო გამოსვლას ასტრალური სხეულიდან, ამას ქვია შეგნებული გამოსვლა, ეს ძილი არ არის, არ შეგეშალოთ. თქვენ არ გძინავთ, უბრალოდ თქვენი სხეული გამოყავთ თქვენი ფიზიკური სხეულიდან, თქვენი ასტრალური სხეული. თქვენ აღმოაჩენთო, რომ თქვენი ასტრალური ატომებს ძალიან უადგილდებათ ფიზიკური ატომების და ელემენტების ელექტრონების, ესე იგი ფიზიკურ სხეულს უადგილდებაო ატომების და ელექტრონების სივრცეში გასვლა. თქვენ აღმოაჩენთ, რომ თქვენ ასტრალურ სხეულს შეუძლია ყველგან გავიდეს. თუ შეადარებთ ვიტალური სხეულის ატომებს, კოსმოსური ხომალდეებს, ფიზიკური ელექტრონები, პლანეტების ფიზიკურ ელექტრონებს, შეიძლება წარმოიდგინოთ ასეთი სურათი. ვარსკვლავთა საშორისო, უკაცრავად, ვარსკვლავთა შორისო სირიუსიანელების ხომალდეები მიფრინავენ მზის სისტემის გავლით, სადაც მზე ატომური ბირთვის არის ატომური ბირთვი. მოდით ამას კიდევ გავიმეორებ და არ მიწყინოთ. მინდა უბრალოდ გასაგები იყოს ყველაფერი. თუ შეადარებთო ვიტალური სხეულის ატომებს, კოსმოსურ ხომალდეებს, პლანეტების ფიზიკურ ელექტრონებს, შეიძლება წარმოიდგინოთ ასეთი სურათი. ვარსკვლავთა შორისო სირიუსიანელების ხომალდეები მიფრინავენ მზის სისტემის გავლით, სადაც მზე არის ატომური ბირთვი. მისი 12 პლანეტა კი ელექტრონები. ახლა კი გაიხსენეთ ატომი და მოლეკულები.
მესამე სხეული ადამიანისა ახალბათ მე შემიშალა მესამე კი არა მენტალური სხეული არის მეოთხე ხო მე შემიშალა ალბათ ასტრალური სხეული არის მესამე ეფირულია მეორე ასტრალური მესამე და მენტალური მეოთხე ხო აქა ლაპარაკი მენტალურ სხეულზე თქვენ წინაშე გადავაკეთე ახლა მეოთხე სხეული ადამიანისა არის დაბალი მენტალური კოკონი მას კვლავ მას უწოდებენ ასევე პრანულ სხეულს. პრანა. რა არის პრანა? პრანა ეს არის მთელი სამყაროს საციცოცხლო ენერგია. პრანა არის მთელი სამყაროს საციცოცხლო ენერგია. და ჩვენ ცოცხლობთ იმით, რომ ეს პრანა შემოდის ჩვენში. რომელიც არის ყველგან. ეს პრანა არის ყველგან და ყოველთვის არის. ჩვენი სული ენერგია იღებს პრანას კოსმოსური ამოვწურავი რეზერვუარიდან თავისი ნივთიერი მატერიალიზაციისთვის დედამიწაზე. ხო, მე ვეძებდი რამდენი ხანია მთელი დღე გუში მოვანდომე იმის ზებნაში თუ რა არის სული, რა არის ეგრეთ წოდებული წმინდა სული და სული, რადგან სული და წმინდა სული, მე წმინდა სულს მიტოვ ვდახრო სხვანაირი ქართულად სხვანაირი ტერმინი ვერ მოვძებნე რუსული სიტყვისა დუხ. ხო და ეს წმინდა სული, ეს საციცოცხლო ენერგია, ღვთაებრივი ენერგია დავარქვათ ასე მაგას. ღვთაებრივი ნაპერწკალი. ხო, მაგრამ ქართულად ითარგმნება მაინც როგორც სული. მოდი დავარქვათ სული ენერგია. ამ წმინდა სულს, ეგრეთ წოდებულ წმინდა სულს დავარქვათ სული ენერგია და ცალკე კიდევ ადამიანური სული. ხო, ჩვენ სული, არსებობს სული. სული კიდე ცალკე განმარტებაა სიტყვა სულისა. ხო და მე აი რატო ვეცებდი აგერ ბორევის წინში ხომ წერია, ვერ გამახსენდა. და ეს არის სული ენერგია. ჩვენი სული ენერგია, ანუ რუსულად მას უწოდებენ დუხ, დუშა არა, დუხ, ენერგია სული. ის სული კი არა, რომელიც ადამიანში და ბავშვის სხეულში შედის. დაბადების, როდესაც ბავშვი იქნება ჯერ ნაყოფად, შემდეგ იზრდება არა. ეს არის საციცოცხლო ენერგია. სული ენერგია. და ეს ენერგია ციღებს პრანას უსაზღვრო კოსმოსური რეზერვუარიდან. ეხლა მოდი მე მინდა გავერკვეთ, რომ არ აგედიოთ სული ცალკე გაგება, ცალკე ტერმინია, პრანა ცალკე ტერმინია, პრანა სულ არსებობს და საციცოცხლო ენერგია, რომელსაც მე ახლა დავარქვი, მე კი არა, ბევრი უწოდებს მასე სული ენერგია. ან ღვთაებრივი ნაპერწკალი, ან გინდათ უწოდეთ წმინდა სული, ეს არის საციცოცხლო ენერგია, რომლის გარეშე ის სულიც კი ვერ გაჩერდება ფიზიკურ სხეულში. ჩვენი ეს თქვი, როდესაც ეს სული ენერგია, ანუ მოდი დავარქვათ ამას ღვთაებრივი ნაპერწკალი. თქვენ როგორც გინდათ ისე დაარქვით. შეცდომა არცერთი არა. მიდის, უბრალოდ გადის ეს ენერგია, სული ენერგია, გადის სხეულიდან
მისი სწორი სიკვდილის დროს. პრანა ხელად თავისუფლდება. პრანის ნაწილი ექვემდებარება ბრძანებას ცალკე ატომებისა ან ატომების ჯგუფისა. ხომ გესმით ჩემი, ეს პრანა, ესე იგი, ბორევი წერს, რომ ექვემდებარებაო ატომების და მოლეკულების ბრძანებას, ესე იგი, ეს კიდევ ერთი მტკიცებულება იმისა, რომ მოლეკულები და ატომები ფლობენ ცნობიერებას. რა თუ პრანა ექვემდებარება მათ ბრძანებებს. დაფიქრდით? ან ცალკე ატომებისა, ან ატომების ჯგუფისა, რომლებიც შეადგენს გარდაცვლილი ფიზიკურ სხეულს. იქ რჩება ეს პრანა. ამიტომ თმები და ფრთხილები ხვტრებისა კიდევ დიდხანს იზრდება, ისე რომ ადამიანის სხეული დიდი ხნის გაფრენილია სხეულიდან. ადამიანის სული, უფრო სწორად. ადამიანის სული, აქ მე არ გულისხმობ სულ ენერგიას, მე გულისხმობ სულს. სული დიდი ხნის წინ გაფრენილია, მაგრამ პრანა რჩება თურმე ხვტრის ორგანიზმში. დიდი ხანი შეუძლია დარჩეს. და მე სულ მიკვირდა, მე რომ მითხრა ბებიამ ბავშვობაში, რომ ადამიანი რომ მოხდება თმები და ფრთხილები მაინც იზრდებაო. და აგერ გაგება, ბევრს არ ვიცი თუ გაგჩენიათ თქვენც, შეიძლება ბევრს არსი უფიქრია ამის შესახებ, მაგრამ აუცილებლად მოიძებნება თქვენ შორის ვინმე, ვისაც უყვირდა ეს, ხო? ხომ და აი ახსნა, პრანა რადგან ექვემდებარება ატომების ბრძანებას, ან ატომური ჯგუფების ბრძანებას, ის რჩება მათთან ერთად სხეულში, ხო? ამიტომ პრანა შეუძლია დიდი ხანი გაჩერდეს უკვე გახსნილ სხეულში და ამიტომ იზრდება თმები და ფრთხილები, რომ პრანა, რაღაც პრანის ნაწილი შერჩა ორგანიზმს, ანუ გახსნილს. ხო, ზოგის ეს გაუგებარი იქნება, რა საკვირველია. სული ადამიანის დიდი ხნის გაფრენილია, მაგრამ ფრთხილები და თმები იზრდება. ყოველი ატომი, მე ახლა ნელა წაგიკითხავთ, რომ გაიგოთ კარგად. ყოველი ატომი იკავებს, იჭერს მხოლოდ იმდენ პრანას, ანუ ატომები არ უშვებენ პრანას. ყველა ატომში არის ეს პრანა. ხომ გამიგეთ ახლა მე თქვენ? პრანა არ შეურიოთ სულ ენერგიას. ეს ცალკე ტერმინია. პრანა არსებობს მუდამ. ეს არის სასიცოცხლო, ასე ვთქვათ, ცხოვრების საწყისი. ენერგია, სული ენერგია კიდევ სხვა. მე დაგიწყე ეს. სული ენერგია არის სასიცოცხლო ენერგია, რომელიც ჭირდება, რომ სულმა იარსებოს ფიზიკურ სხეულში, მაგრამ პრანა, ეს არის მთელი სამყაროს სასიცოცხლო ენერგია, რომელიც არის ყველგან და ყოველთვის. და სული ენერგია არის ეგ უკვე ენერგია, მამოძრავებელი სასიცოცხლო ენერგია. ახლა კი გავაგრძელოთ. მე როგორც გითხარით, ყოველი ატომი იკავებს, იჭერს მხოლოდ იმდენ პრანას, რამდენიც მას სჭირდება, რომ შემოვიდეს ახალ სასიცოცხლო კომბინაციებში. აი ეს კომბინაცია შედგება
სული, პრანა და სული ენერგიისაგან. ანუ ღვთაებრივი სულისაგან. პრანული სხეულისა სწრაფად დიდი ნაწილი პრანული სხეულისა სწრაფად უბრუნდება სამყაროს. სამყაროს წყაროს. კონცენტრირებული აზრის ზეგავლენით შეიძლება გადასცენ ნებისმიერ მანძილზე პრანა. ხომ გესმით ჩემი? კონცენტრირებული აზრის ზეგავლენით თქვენ შეგიძლიათ გადასცეთ ნებისმიერ მანძილზე პრანა, რითაც შეიძლება ძლიერ იმოქმედო ცუდ ადამიანებზე და დაავადებულ ცხოველებზე, აგრეთვე ააფრიალო და აკლიო არასულიერი და სულიერი საგნებით ხაერში. ესე იგი, რომ ხდება ხაერში საგნების გადაადგილება, ეგიც პრანის დახმარებით ხდება. კიდევ ვამბობ, არ შეგეშალოთ, არა სული ენერგიის ღვთაებრივი ნაპრწკლის დახმარებით, არამედ პრანის დახმარებით. პრანა არის ყველაზე სასიცოცხლო ენერგია, რომელიც იყო და არის ყველგან. და კიდევ ვიმეორებ, რომ სული ენერგია, ეს ღვთაებრივი ნაპრწკალი კი არის საჭირო იმისთვის, რომ სულმა შეძლოს ფიზიკურ სხეულში არსებობა და შეეძლოს სულს მართოს ფიზიკური სხეული. მაგრამ აფრიალება საგნებისა შეუძლია პრანას, თუ თქვენი აზრები კონცენტრაცია მოახდინეთ. შეიძლება მოახდინოთ თქვენი აზრების კონცენტრაცია და მანძილიდან მართოთო. მაგალითად, ცუდ ადამიანებზე, ამოტყობ ცხოველებზე და ასე შემდეგ. და აფრიალოთო საგნები. მაგრამ ამისთვის უნდა გაავარჯიშოთ შენი წარმოსახვა. იმისთვის, რომ სველი ბუზივით არ მიითრეოდეს მაგიდაზე. არიცი, მე არ მინახია სველი ბუზი და ეს უბრალოდ სიმბოლური გამოთქმა. პრანის ხუთი სახეობა მესამე დონეზე ადამიანში, ესე იგი მესამე განზომილებაში, მესამე სიმჭიდროვეში მუშაობს პრანის ხუთი სახეობა. პრანის სახეობის სხვადასხვა ხუთი ფორმა. სიკვდილის, ძალის და შეფერილობის. ეს ხუთი პრანა განირჩევა სიკვდილის, ძალის და შეფერილობის მიხედვით. კიდევ ვამბობ, არ შეგეშალოთ, არსებობს ჩვენ მესამე განზომილებაში პრანის ხუთი სახეობა, მაგრამ ეს ხუთივე სახეობა შეიძლება იყოს სხვადასხვა სიკვდილის, ძალის და შეფერილობის. გონი გასაგებად გავარკვიე. მეოთხე კოკონი ადამიანისა შედგება უფრო მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ მეოთხე კოკონიო ადამიანისა შედგება უფრო ესე იგი მაღალ მთიან რაიონებში თუ ყოფილხართ, იცით რომ იქ არის სხვანაირი ჰავა. მე რუსულად ამ ტერმინს ქვია разряженный воздух. მაგრამ სიტყვა разряженный არ შეგეშალოთ, არც разряженный, არც
რაც რიჟონი, რაც რია ჟონი. ვინც ეს ხავა არის მხოლოდ მაღალ მთიან რეგიონებში, მთაზე რო ადიხართ ზევით, გიჭირთ სულ თქვა, რადგან იქ სხვანაირი ხავა, აი ზუსტად ამდაგვარი ეს სიტყვა ამის თარგმანი ვერ ნახე მე ქართულ ენაზე და ხავაზე არ აქვს საუბარი, უბრალოდ რაც და ჟონე მატერია. მე მინდა ვთქვა, რომ ეს მეოთხე კოკონი ადამიანისა შედგება ამ ის state is разрешенной материи. მატერია არის მატერია, разрешенная სიტყვა. ამას თარგმანი მე ვერ მოუნახე, ამიტომ რუსულად ვიტყვი. მეოთხე კოკონი state is разрешенной разрешенной ორინუ разрешенной материи. აი მას უწოდებენ ასტრალურ სხეულს. ხო, მეოთხე კოკონი. ხო, მაგრამ ასტრალური სხეული. ნუ ხო, ფიზიკური სხეული ხო პირველია, მასე გამოდის. მაგრამ მეოთხე სხეული არის მენტალური. ეს კოკონი, ხო, მეოთხე სხეული არის მენტალური. ახლა ჩამოგიხით მე თქვენ. პირველი ფიზიკური, მეორე ეფირული, მესამე ასტრალური, ანუ ვიტალური, მეოთხე მენტალური, მეხუთე კაუზალური, მეექვსე ბუთხიალური, მეშვიდე ატმანიკური. და რომელ კოკონს გულისხმობთ, ბორევი არ ვიცი, კარგი, გავაგრძელოთ. თუმცა უფრო ფართო განმარტება ასტრალური სამყაროებისა და სხეულებისა შედის მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე პურიული ფენები. აჰა, გასაგებია. კოკონში რას გულისხმობდა ბორევი. ჩვენ რასაც ვუძახით სულს, სული ენერგია, მაგრამ ამ ენერგიასო სხვა წყაროებიდან ვიცი, რომ არ გაჩნიაო ცნობიერება. ცნობიერებას მას აძლევს პრანა, ეს ღვთაებრივი ნაპერწკალი, მენტალური სხეული და ეფირული. მაგრამ სიტყვა ასტრალურ სხეულში შედის მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე ფენები. სანამ ადამიანი ცოცხალია. მეოთხე აურიული, აურას. იმას უნდა ბორევს ეთქვა, რომ აურა, სიტყვა აურაში რა შედის, რა გაგება აქვს ტერმინ აურას. აურაში შედის, ამ გაგებაში, რაც წარმოადგენს აურას, შედის მესამე, მეოთხე და მეხუთე აურიული ფენები. მეორე ეს არის ეფირული, მესამე ასტრალური, მეოთხე მენტალური და მეხუთე ბუთხიალური. ხომ გამიგეთ მე? აურა, ადამიანის აურას წარმოადგენს, კიდევ გავიმეორებ, ეფირული მეორე, მესამე ასტრალური, მეოთხე მენტალური, მეხუთე ბუთხიალური. უკაცრავად შემეშალა მეხუთე კაუზალური კარმა, რასაც კარმას უწოდებენ და სადაც შენახული ინფორმაცია ინახება მუდმივად. და ეს ინფორმაცია გადაეცემა სხეულს ყოველი განსახიერების დროს. რადგან ჩვენ არაერთხელ სახიერდებით სხეულებში, ოღონდ სად ეს არავინ იცის. თუ თქვენ არ გახსოვთ. ესე იგი, მეორე ეთერული სხეული, მესამე ასტრალური სხეული, მეოთხე მენტალური სხეული, მეხუთე კაუზალური სხეული, რომელსაც აგრეთვე უწოდებენ კარმას, ეს წარმოადგენს აურას. მეოთხე აურიული ფენა კვებავს
გულის ჩაკრას. როგორც მე თქვენ გითხარით, ჩაკრებზე ვიდეოშიც, ჩაკრაზე ვიდეო რომაც გადაღებული, იმას გადახედეთ, გუშინმა ტურთე მე აურებს წვრილ-სხეულებზე სხეული, იმასაც გადახედეთ, მე გულისხმობ ნახატების შეადარეთ ერთმანეთს, იქ მე ვთქვი, რომ მენტალური სხეული, ესე იგი მეოთხე აურიულ სხეულს, წვრილ სხეულს აქვს კავშირი გულის ჩაკრასთან. და გულის ჩაკრა არის მწვანედ გამოხატული და მეც მენტალური წვრილი სხეული შემოხაზე მწვანე ფლომასტერით. და ბორიევიც ამბობს, რომ მეოთხე აურიულ ფენა, მეოთხე ეს აურიული წვრილი სხეული, ეს მეოთხე მენტალური წვრილი სხეული, რომელიც მწვანე ხაზითა რგოლი შემოხაზული, კვებავს გულის ჩაკრას. გულის ჩაკრაც მწვანედ მაქვს მე შეღებილი, რადგან ის სინამდვილეში რომ თქვენ ახლა დახედოთ ჩაკრას, ჩაკრები ერთფერის ხომ არა, სხვადასხვა ფერებშია. აი იმ ფერებში დავხატე, მე შევეცადე და მეხატა და გულის ჩაკრა არის მწვანე და მენტალური სხეული კვებავს გულის ჩაკრას. აქ არის ადგილი, ეს არის ქვეცნობიერება, ეს სხეული ინსტინქტური უკაცრავად ამერია. ესე იგი, ეს სხეული, ეს მეოთხე მენტალური სხეული, მეოთხე წვრილი ფენა, მენტალური სხეული არის ინსტინქტური ტვინის სხეული. ხომ გამიგეთ მე? ესე იგი, მენტალური სხეული მართავს ტვინის ინსტინქტებს. ესე იგი, მოქმედებს, მას აგრეთვე უწოდებენ ინსტინქტურ ტვინს. ინსტინქტების ტვინს, როგორც გინდა ისე დაარქვით. მაპატიეთ, რომ მიხდება განმეორება, მაგრამ ეს ისეთი რთული თემაა. ხომ ხედავთ, მე რუსულათაც მაქვს წაკითხული ეს წიგნი, ქართულათაც გადავთარგმნე. და მე დამავიწყდა, რომ ბორევს ეს თემა ჰქონდა. ძალიან რთულია. ერთი წაკითხვით, ორი წაკითხვით რამე გაიგო. მთელი ცხოვრება ჩვენი უხეში სხეულებისა დამოკიდებულია ქვეცნობიერებაზე. ახლა მე თქვენ აგიხსნით. შეიძლება ბერს რუსული არის მოდეს. ქვეცნობიერება რუსულად არის подсознание. ცნობიერება არის сознание. გონება არის разум. მე ეს რატომ გადაგითარგმნეთ ახლა ზოგიერთმა, ვისაც კარგად რუსული არის, მე შეიძლება იცოდეს, მაგრამ რაღაცებს მაინც ვერ ხვდებოდეს. არის разум, сознание, подсознание. разум, როგორც მეთქი, გონება, сознание, ცნობიერება, подсознание, ქვეცნობიერება. და ეს ცნობიერება და გონება კოსმოსაც გააჩნია. ქვეცნობიერებაც გააჩნია. ხომ გესმით ჩემი? და ჩვენი უხეში სხეულების დამოკიდებულება ამ სხეულებს, წვრილ სხეულებს, უხეში სხეულებსაც უძახიან. ოღონდ რატომ არ ვიცი? უბრალოდ საცხა წამიკითხავს, არ მახსოვს სად. ეს სხეულები, ჩვენი წვრილი სხეულები დამოკიდებულია ქვეცნობიერებაზე. ინსტინქტური ტვინი მართავს ყველა ქიმიური რეაქციებით ფიზიკულ სხეულში. ესე იგი, მე რა მინდა გითხრათ? მენტალური სხეული, იგივე მენტალური სხეული წარმოადგენს ინსტინქტურ ტვინს, ის მართავს
ინსტინქტური ტვინით, ესე იგი ინსტინქტებით, მენტალური სხეული მართავს ინსტინქტებს და ყველა ქიმიური რეაქციებით ადამიანის ფიზიკურ სხეულში. ის მართავს უჯრედების დაყოფას და ძვლების შეცვლას. მენტალური სხეული, დიახ. აგრეთვე ხორცის და კანის შეხორცებებით სხეულზე. ესე იგი, მენტალური სხეული მართავს, კიდევ ჩამოვწვი ახლა მე, გასაგები იყოს. ინსტინქტებით, ესე იგი, მართავს ტვინს აკონტროლებს, ტვინით მართავს მენტალური სხეული, ჩვენი ფიზიკური ტვინით, ინსტინქტური ტვინით ქვისაც უწოდებენ მაგას, ინსტინქტურ ტვინს, მართავს ყველა ქიმიური რეაქციებით ფიზიკურ სხეულში. უჯრედების დაყოფა იქნება ეს, ძვლების შეცვლა, ხორცის და კანის შეხორცებებით მართავს ყველაფერს ამას. ის არის მიზეზი, ეს მენტალური სხეული არის მიზეზი ჩვენი ცუდი თუ ლამაზი ნაკლოვანებებისა, რომლებიც წარმოადგენენ, რომელიც ჩვენ ეს ნაკლოვანებები მოყვება წარსული ცხოვრებებიდან. ადამიანების ბავშვი იბადება ჩამოყალიბებული ხასიათით, რომლის შეცვლა შეუძლია სრულიად ერთი ცხოვრების ციკლში, როგორც შეუძლია გაზარდო ვაშლის ხე მუხის რკოდან. ესე იგი, მე ბავშვობიდან მესმის, ჩვენ საბჭოთა კავშირულ პერიოდში ჩვენ გვიბეჭდავდნენ, აგიტაციას ატარებდნენ იმის შესახებ, რომ ბავშვის ხასიათი, ზოგი ამბობდა, რომ ჯერ არაა ჩამოყალიბებული, ჯერ პატარაა, მაგას არაფერი ესმის. მაგრამ იყო ისეთი ადამიანები, ექიმები, ფსიქოლოგები, რომლებიც პირიქით ამბობდნენ, რომ ბავშვის გაზრდა იწყება მუცლიდან, დედის მუცლიდან, რადგან ბავშვი იბადება უკვე ჩამოყალიბებული ხასიათით. და ბავშვის ხასიათის შეცვლა ძალიან რთულია ერთი ცხოვრების ციკლში. ესე იგი, ანუ ერთ ცხოვრების მანძილზე. როგორ შეიძლებაო, ბორევი ამბობს, ვაშლის ხე რკოდან გაზარდო. ამაში დამნაშავეა ინსტინქტური ტვინი. ანუ ინსტინქტი. კიდევ ქვეცნობიერების სხეული მართავს მთელ ჩვენ ავტომატურ მოქმედებას. ესე იგი, აგრეთვე მენტალური სხეული ჩვენი ქვეცნობიერების დონეზე მართავს ჩვენ სხეულს ავტომატურად. ავტომატურად კი არა. როგორ აგეხსნათ? ესე იგი, ხო, მართავს ჩვენ ავტომატურ მოქმედებას. ხანდახან ალბათ თქვენი თავი გამოგიჭერიათ იმაზე, რომ რაღაცას აკეთებთ ავტომატურად, დაუფიქრებლად. ხელები, თქვენ ერთს ფიქრობთ, ხელები სხვას აკეთებენ, ფეხები სხვას აკეთებენ, ცოცხა მიდიან, სულ არ ხართ აზრზე ისე. ესე იგი, მუშაობა
მოქმედეს ჩვენ მუშაობაზე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ დაუფიქრებლად, ხო? დაუფიქრებლად ავტომატურად. ის მეტალური ტვინი, ანუ ესე იგი მართავს ტვინის ინსტინქტებით, ინსტინქტურ ტვინს, ჩვენი ტვინი ინსტინქტურია, მაგრამ ბევრს გონია რომ ჩვენ ტვინით ვფიქრობთ. არა, ეს ფიზიკური ტვინი იმისთვისაც საჭირო რომ ფიზიკური სხეული მართვთ, თორემ სინამდვილეში ჩვენი ფიზიკური ტვინებით კი არ ვიმართებით. კი, რაღაც ფუნქციებიც ასრულებს, მაგრამ არა 100%-ით. ის აპროგრამირებს თავის ქალის წყობას. ეს ინსტინქტური ტვინი. მეტალური ტვინი. მენტალური სხეული. მენტალური სხეული აპროგრამირებს თავის ქალის წყობას, ყურების, თვალის, სიმაღლის, სიგანის ზომის, სიმაღლის, სიგანის ზომას სხეულისა, აწერს სიცოცხლის ხაზებს, ხელის გულებზე, ფიზიკური სხეულებისა. ამიტომ თუ თქვენ ვერ ხედავთ აურას, შეგიძლიათ თავის ბრალი ფორმის მიხედვით ხელის გულის და ყურების დაწვრილების მიხედვით ბევრი გაიგოთ ადამიანის ხასიათზე. მის ეთიკურ ხარისხებზე და არ არიან ფიზიკურ სხეულთან დაკავშირებული. თუ ადამიანს აქვს ექვსი თითი, ესე იგი ის კარგი ადამიანია, ძველი სულით. მეხუთე კოკონი ინტელექტის სხეულია. მეხუთე კოკონი არის კაუზალური სხეული. მაგას კოკოსაც უწოდებენ. აბსტრაქტული აზრის სხეული, მაღალი ასტრალის სხეული. ხედავთ, ახლა შევეჯახე სიტყვას მაღალი ასტრალი. ესე იგი, კაუზალური სხეული არის მაღალი ასტრალის სხეული. პრინციპში გასაგვები ახლა ყველაფერი. ჩვენ ხომ ასტრალში ვართ, ასტრალი ხომ დედამიწის ზედაპირიდან 7 მეტროდან იწყება 300-400 მეტრამდე. ხო და რა ვიბრაციები გაქვს, ვითარდება იმ დონეზე კიდია შენი სული და იმ დონიდან მოქმედეს შენზე. რა დონემდე ვითარდები, იმ დონეზე კიდია შენი სული და გმართავს შენ. შეიძლება სული დაეცეს თლათ ფსკერზე და იქნებ მართავდეს. აბა სულ შეუძლია იმოძრავოს. სული ორგანიზმში კი არა, მუდამ ის შეიძლება გვერდით იყოს. ზოგჯერ შეიძლება სული გაიქცეს ორგანიზმიდან, თუ ადამიანი ლოთიან, ოჯახში თუ მაგალითად სულ ჩხუბია, სული არ ჩერდება ადამიანის სხეულში. არც ადამიანის სხეულთან იმალება, ხანდახან იძინებს, მაგრამ ეს სხვა თემაა. ინტელექტი ვლინდება არა მხოლოდ იმსჯელო ხატობრივად და ღრმა ანალიზება შეძლო, მაგრამ უპირველესად თვით ცნობიერებით და სიტყვით გამოხატოს საკუთარი თავი ხელოვნებაში. მეხუთე სხეული მართავს ყველა ადამიანური ხელოვნებით. მოგზო კისერი, ცივი ხელის გულები და წვრილი მოგზო თითები
ფიზიკური ნიშანია მეხუთე სხეულის განვითარებისა. ანუ კაუზალური სხეულის განვითარებისა. მეხუთე სხეული კაუზალური სხეული, ანუ კარმის სხეული. შემდეგ მოდის ციური სხეული. ეს არის სულიერი ტვინის კოკონი, მაღალი მენტალისა, მაღალ ცნობიერებისა. ანუ მეექვსე სხეული მეექვსე სხეულია ბუთხეალური სხეული. ახლა ლაპარაკია ბუთხეალურ სხეულზე. მეექვსე სხეული განვითარებულია მეექვსე სხეულის განვითარებულ ადამიანებს ემართებათ გამონათების მომენტები. მათ ესმით და გრძნობენ ღმერთის. აქ სიტყვა ღმერთი იგულისხმება არა ის ღმერთი, რომლებსაც ჩვენ მივეჩვიეთ ბავშვობიდან. არა, ის ღმერთი აქ იგულისხმება შექმნელი. ღმერთებს ჩვენ ვართ ღმერთები. ღმერთებს უძახიან განვითარებულ ადამიანურ ან ჰუმანოიდურ არსებებს, რომლებიც ჩვენზე უფრო არიან განვითარებული. მაგრამ ეხლა ხმართ ამაში ვერ ჩავეფლობი, რადგან თემიდან გადავუხვებ. ამას მოყავს მაღალ და კეთილშობილი სურვილამდე და უმანკო საქციელამდე. ის, რაც ადამიანში ითვლება კარგი, უდიდესი და კეთილშობილი მოდის სულიერი ტვინიდან. მეექვსე სხვა განვითარების დროს ადამიანს უკაცრავად აქ შემოკლედით მაქვს მე ზოგი სიტყვები და ამიტომ უცებ ვერ ხვდები რა მიწერია. მეექვსე სხეულის განვითარების დროს ადამიანს უჩნდება მყარი რეალური გრძნობა არსებობისა, მაღალი ძალისა, იზრდება კაცობრიობის ერთიანობის ცნობიერება, სულიერი ტვინი გადასცემს ინტელექტს მასზე ჭეშმარიტებას, რომლებამდე თვითონ ვერ მიაღწევდა. ხომ გესმით ჩვენ, ესე იგი თუ ადამიანს განვითარებული აქვს მეექვსე ბუთხეალური სხეული, მას უკვე ზევიდან უწვეთავენ საჭირო განვითარებას დოზებით. თვითონ ადამიანი ვერ მიხვდებოდა. ახლა მაგალითს მინდა მოგიყვანოთ, მაგალითად თქვენ გაქვთ რაღაც პრობლემა, ხო? გამოსავალს ვერ პოულობთ, მაგრამ თქვენ თუ ხართ განვითარებული მეექვსე სხეულამდე, თქვენ ხელად ჩაგიწვეთავენ თუ როგორ უნდა მოიქცეთ. მაგრამ თუ თქვენ არ ხართ განვითარებული, თქვენ თუ დაბლა ხართ, თქვენ არ ჩაგიწვეთავენ მაგას, იმიტომ რომ ვერ მიაღწევს მათი რჩება თქვენამდე, რადგან თქვენ იყოფებით რამდენიმე სხეულის დაბლა, ამსულიერ სხეულების დაბლა. ხომ არის ხანდახან ევრიკა, გაგეხსნება ტვინი. იმ დროს თქვენ კი არ გაგეხსნათ ტვინი. თქვენ ალბათ ახლოს ხართ მისული იმ სხეულთან და თქვენ ჩაგიწვეთეთ ზევიდან თუ როგორ უნდა გემოქმედათ. შემთხვევითობით არაფერი არ არსებობს. დაივიწყეთ ეს. შემთხვევითობა არ არსებობს. შემთხვევით არაფერი ხდება. შემთხვევით თქვენ ცხოვრების თანაგვდასაც ვერ იპოვით. ყველაფერი თქვენ დაბადებამდე იყო დაგეგმილი. კი, ადამიანს შეუძლია შეცვალოს გეგმა, მაგრამ ეს ხდება საერთოდ ნაკლებად. ან თუ გეგმას ადამიანი ცulis ადამიანმა შეძლო დაუშვათ რაღაც გეგმის შეცვლა, მაგალითად ქალი გააპატიურეს, დაუსრულდა და მაგ ბავშვის გაჩენა საერთოდ არ იყო გეგმაში. ამ დროს ამდაგვარი სიტუაციები. ან ბიჭმა დაუსრულა ვიღაც გოგო და ხდება ზოგჯერ უგეგმური მოქმედება, დაუგეგმავი უბრალოდ ხდება დაუგეგმავი მოქმედება, მაგრამ ეს ნაკლებად. მაღალი ცნობიერება არის წყარო მუზისა,
გენიალური პოეტებისა, წერლებისა, კომპოზიტორებისა და წინასწარ მეტყველებისა. აქედან არიან შამანები, ესე იგი, რომლებთაც აქვს განვითარებული მეექვსე სხეული, შეიძლება მათგან გამოვიდნენ შამანები, მაღალი მაგები და ნათელხილველები, რომლებიც თავიანთ ცოდნას იღებენ წარსულისაგან. ან მე მინდა კიდევ დავამატო აკაშის ქრონიკებისაგან. ამ წყოდან იღებენ ცოდნას, როგორც თქვი, წარსულიდან, ამ წყოდან და მომავლიდან. დიახ. ახლა მე არ მინდა თემას გადავუხვიო, გავაგრძელოთ. ფიზიკური ნიშანი იმისა, რომ მეექვსე სხეული განვითარებული აქვს ადამიანს, ეს არის კიტრის ფორმის თავის ქალა. კიტრის ფორმის თავის ქალა თუ აქვს ადამიანებს და თუ უკან კეფაზე იზრდება რქა, ესე იგი არის მაგ ადამიანს აქვს განვითარებული მეექვსე სხეული, ბუთხი სხეული ან ბუთხი. მარჯვენა თვალი ნამდვილი მაგისა მარცხენასთან შედარებით აქვთ გაფართოებული კაკალი. ესე იგი, ამ ადამიანებს მეექვსე სხეული, რომლებსაც აქვს განვითარებული მეექვსე ბუთხელური სხეული, ანუ მაგები, ვინც წარმოადგენენ მაგებს, მარცხენა თვალი, მარცხენა კაკალი მარცხენა თვალის კაკალი აქვს გაფართოებული, იცი მარჯვენა. მეშვიდე კოკონი, ანუ მეშვიდე ფენა, მეშვიდე სხეული, იგივე. სხეული, კოკონი, ფენა. და იგივე ნიშნულობისა. მაღალი სხეული, ყველაზე მაღალი სხეული ადამიანისა, ღვთაებრივი სხეული, ატმანიკური სხეული ქვია ამას. ანუ ატმა. ოკულტიზმში მას უწოდებენ კარმიულ სხეულს. მაგრამ ერთი რამ მიყვარს მეშვიდე კოკონი არის ატმანური დასახელება მეშვიდე სხეულისა, ხო? ბორევიკი წერს, რომ ეს ამ მეშვიდე კოკონს უწოდებენო კარმიულ კოკონს. ნუ ხო, ალბათ ამაში შედის სამივე ზედა სხეულები. კარმიულია, რადგან ინფორმაცია ინახება კაუზალური, ბუთხეალური, ატმანიკური. კაუზალური კეტერული კოკონი, ერთადერთი აურის შემადგენელი, რომელიც იშლება ფიზიკური სიკვდილის დროს. მაგრამ კაუზალური არ იშლება. ახლა ხედავთ, როგორ მიჭირს მე თვითონაც გარკვევა. კარგი, ამას თავი დავანებოთ, მე გაირკვევა. კაუზალური სხეული არის დაბალი საზღვარი თვით უხეში ნაწილისა სულისა. სახელები მას ბევრი აქვს, მაგრამ აზრი ერთია, სული არის მიზეზი ჩვენი განვითარებისა. მილიარდი წლების განმავლობაში დედამიწაზე და სხვა პლანეტებზე მინერალების, მცენარეების, ცხოველების სახით და კიდევ სხვა სხეულებში ადამიანისა და არა ადამიანებისა. ხო, კაუზალური სხეული არის მეხუთე სხეული. ალბათ ბორეებს შეიშალა რამე. კარგი. არა. იქ მე რაც მწერია ვიდეოში ის ზუსტია. ეს ლაპარაკობს კოკონზე, მაგრამ კაუზალური სხეული არის მეხუთე სხეული. მეექვსე არის ბუთხელური, მეშვიდე ატმანური. ატმა. კარგი. გავაგრძელოთ. თორემ ახლა შევტოვებთ შორს.
ადამიანი აცნობიერებს საკუთარ თავში ერთიანი სულის არსებობას. როდესაც ჩადერული ხარ მედიტატიურ ურთიერთობაში სულთან, როდესაც განიცდი ტრანსის მდგომარეობას, რითაც ხევს ვიბრაციას მეშვიდე ჩაკრიდან მესამე ჩაკრიდან მეშვიდე დონემდე, მესამე ჩაკრა არის არ მახსოვს ეპირა მესამე ჩაკრით მეშვიდე დონემდე. ამ ბედნიერ მომენტებში, როდესაც ქვია განათება ან განათლება ან ნირვიკალპა, სამათხი, ადამიანი გრძნობს ორგანოებს ყოველი უჯრედით თავისი ერთიანობა, ესე იგი, ადამიანი გრძნობს მთელი თავისი სხეულით უჯრედების ჩათვლით მერთან ერთიანობას. ადამიანური ნიშანი კარმიული სხეულის განვითარების არის ბრამის ხვრელი, თავის ქალის ნახრედი, პარიეტალური ძვალზე. ზოგ აღმოსავლურ სექტებში მღვდლები დღემდე ხვრეტენ, ყვითელცხვირა მღვდლები დღემდე ხვრეტენ უსიტყვო მოწაფეებს. უსიტყვო მოწაფეების შუბლში ხვრელს ამ პარიეტალური ძვლის ადგილას, პარიეტალურ ძვალში. იმისთვის, რომ მათ აითვისონ ნათელხილველობა, ტელეპათია და სხვა უნარები. და სითხები, ჩემი აზრით, ამბობს ბორევი, ხელოვნური ნახვეტებს თავისი ქალისა არ მოყავთ სულიერი ზრდისაკენ. უფრო პირიქით, თუ ჩვენ მოგვინდება მცენარესთვის და სულებით, თუ ჩვენ მოგვინდება მცენარესთვის ხელებით გაჭიმვა, აუყვავებელ კოკორის ადრე გასახსნელად, ეს უბრალოდ მიიყვანს მცენარის დაზიანებამდე და ყველაფერი დაყვავილი არასდროს არ გაიფურჩება. ან ჩვენ ვაჩუქებთ სპორტსმენს მანქანას და ის ყველგან ატარებდეს იქნება მას, კატაობდეს იქნება იმის მაგივრად, რომ ივარჯიშოს, ავარჯიშოს თავისი ყუნთები და შიდა ორგანოები სარბენ ბილიკზე. და რა მოხდება 10 წლის შემდეგ ჩემპიონი ვერ შეძლებს პატარა დისტანციის გარბენასაც. ის უბრალოდ ჰიპოდინამიისაგან გარდაიცვლება უფრო ჩქარა, ვიდრე სპორტისაგან შორდგარი ადამიანები. მე ახლა ფიქრობ, შემდეგი თემაა ჩაკრებზე, მაგრამ მე ვფიქრობ, ახლა მარტო ეს თავი ავტვირთო, ვისგან შედგება ადამიანი.
რადგან თემა ჩაკრებზე ცოტა არის ვრცელი თემა. არც ისე ვრცელი ყოფილა, კარგით. ამას ჩაკრებზე დავიწყებ ახლა, ჩაკრებზე გადავარ. შემდეგი თემა არის ჩაკრები და გარსები. აქ ლექსი იყო და მე გამოვტოვე ეს ლექსი. ხო, ცოტა ვიჩქარებ, იმიტომ რომ ჩემი ტელეფონი კიდე ტელეფონის მეხსიერება არც ისე დიდია. მე ჯერ არ მithქვამთ, რომ წვრილი ორეულები ადამიანებისა ფლობენ თავიანთი ხასიათური უნარებით და სხვადასხვანაირად ახდენენ გავლენას ფიზიკურ სხეულზე. აურის ყოველი საფარი დაკავშირებულია თავის სახელით წოდებულ ჩაკრას. პირველი ფენა აურისა დაკავშირებულია პირველ ჩაკრასთან. მეორე ფენა დაკავშირებულია მეორე ჩაკრასთან და ასე შემდეგ. ამას ეს თუ კიდე შეგიძლიათ შეადაროთ. ველის პირველი ფენა და პირველი ჩაკრა დაკავშირებული არიან ფიზიკურ ფუნქციონირებასთან და აღთქმასთან, სხეულთან, ფიზიკური ტკივილის ძნობებთან ან სიამოვნებებთან. ეფირული სხეული ძალიან ადვილად შესამჩნევია ბნელ ოთახში. ან თუ უყურე ადამიანს გვერდიდან თვალის დაბოლოებით, ბოლომ ესე იგი გვერდითი მზერით. ფიზიკური სხეული ზუსტი ასლია ეფირული სხეულისა, მხოლოდ მასზე ნაკლებია სანტიმეტრებით საცხა 3, 6, 12. 12-მდე 3-დან იწყება, ესე იგი ეფირული სხეულის ზომა არისო 3, 6, 12. თუ პირველი ჩაკრა დაბინძურებულია, პატარა, სუსტად ტრიალებს და ეფირული სხეული ადამიანისა ძალიან პატარა, დედამიწელი მოძრაობს სივრცეში, ცუდად და ხშირად ახველებს და ავადმყოფობს. ეფირული სხეული ეკუთვნის ფიზიკურ სამყაროს, ფიზიკურ ატომებს და ელექტრონებს. ეფირული სამყაროები და პლანეტები აგრეთვე მიეკუთვნებიან ფიზიკურ სამყაროს, თუმცა უმრავლესობა ადამიანებისა მათ ვერ ხედავს. თავიანთი გარე თვალებით, ესე იგი თავიანთი ფიზიკური თვალებით მეშვეობით მიწიერ ხალხს შეუძლიათ ნახონ მხოლოდ 1/10 ნაწილისა გარშემო სამყაროში, მათ ფიზიკურ სივრცეში. მე მაგალითად ამბობს ბორევი ვხედავ დედამიწის ცაში 2 დიდ თვალეს და ეს იმიტომ რომ მე ღებულობ, იმიტომ არა რომ მე ეს ორი თვალი ვიდრე კი არ მევანდება, მე რომ ახოგოს ღებულობ ნარკოტიკს, არა. ახოგოს მე არ ვიღებ არანაირი სახით, უკვე 14 წელზე მეტია. აურის მეორე სხეული დაკავშირებულია მეორე ჩაკრასთან. ეს თემა, ეს ფენა, ეს მეორე სხეულის ფენა პასუხისმგებელია, ეს მეორე სხეულის ფენა პასუხისმგებელია უფრო მეტ ემოციებზე, სხეულის უჯრედების გაყოფაზე, გულის ცემაზე, სისხლის შემადგენლობაზე, სუნთქვაზე, მონელებაზე, უჯრედების კვებაზე და ასე შემდეგ. მეორე სხეული, ეს იგი ეფირული სხეული. ხო. სასქესო ორგანოები და სექსუალური მოთხოვნილებები კონტროლდება აგრეთვე მეორე ჩაკრით. ეს ფენა სხვადასხვა ეზოტერიკულ წიგნებში დასახელებულია ემოციურ სხეულად, ვიტალურ სხეულად ან დაბალი ასტრალის სხეულად.
ხო, ეს აქ მეორედ რაც იგულისხმება, ეს არის მესამე. ფიზიკური სხეული არ აქვს ჩათვლილი ბორეებს. მაგიტომა ცოტა გაუგებრობა მოხდა. ფიზიკური სხეულს არ თვლის, ის პირდაპირ წვრილი სხეულიდან თვლის. ემოციური ხომ გესმით ჩემი? ახალ დრო და ცოტა დარჩენილი უნდა მოვასრო და მე მინდა აგიხსნათ ბორევი თვას იწყებს პირდაპირ წვრილი სხეულებიდან და მე ვითვლი ფიზიკურ სხეულსაც თვლი. ესე იგი მეორე ეფირული სხეული, ანუ პირველი აურიული სხეული, ასტრალური მეორე აურიული სხეული, თქვენ შეგიძლიათ ასე დათვალოთ. იმიტომ აქ ცოტა გაუგებარი მომეჩვენა ის თემა. მე7, მე6, მე5. კარგით, მოდით არ შევტოპოთ. ცოტა დროა დარჩენილი, გამეთიშება ახლა რამდენიმე წუთში. და ვიტალური, ეს არის ასტრალური სხეული. ვიტალური ემოციური. ასტრალური სხეულზე აქვს საუბარი და მეორე ჩაკვრაო, მეორე ფენაო. ანუ თუ აურიული სხეულები დავთვალეთ, დასაკვირველი ასტრალური მეორე ფენაა, მაგრამ სინამდვილეში არის მესამე ფენა თუ თვლი ფიზიკური სხეულიდან. მეორე ფენა შედგება 5 სახის ენერგიისაგან, როგორც მე ვთქვი, ესე იგი, აქ იგულისხმება ასტრალური სხეული. ასტრალური სხეული, ანუ მესამე ფენა. რაც ბორევი წერს დაუშვათ ნაკლებ ფენას, ის დაუმატეთ და იქნება მესამე ფენა. მეორე ფენა, ანუ მესამე ფენა, ასტრალური ფენა, მე ვითვლი ფიზიკური სხეულიდან, რადგან ჩვენ ვართ სხეულები ხომ? წინათ იქ თავში მე თქვენ გითხარით, რომ 5 ენერგიისგან შედგება, რომლებსაც აქვს საერთო სახელი პლანა. პლანაზე მე ვიყო თქვენ დეტალურად ჩამოგითვალეთ, რას ნიშნავს. ეს აქ ბორევი მეორდება, ამიტომ მე ამაზე არ შევჩერდები. შემდეგ აურის ფენა დაკავშირებულია მესამე ჩაკრასთან. ის მართავს ჩვენი დაბალი სურვილებით, ინსტინქტური ნებებით, შიმშილის შეგრძნებით, შიშით, სიზარმაცით, პირდაპირი წრფივი ლოგიკური აზროვნებით, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ ჭკუას, რასუდაკ, ჭკუა და გონება სხვადასხვა. გონება არის რაზუმ, ჭკუა არის რასუდაკ და არის წმინი. ეს სხეული ფიქრობს პირად ანგარებაზე თავის დაბალ მერზე, აქ არის ეგო, ოკულტურ წყაროებში, ასე ეწოდება დაბალი მენტალური სხეული ან დაბულხი, დაბალი ბულხი. თანამედროვეების უმრავლესობა განსახიერებული ასებებისა ცხოვრობენ და ფიქრობენ მესამე ჩაკრით. მეოთხე ფენა აურაული დაკავშირებულია გულის ჩაკრასთან. აქ ფენა ზუსტად ამოცემული. მეხუთე თუ მე მაქვს შეშლილი. ეს არის მენტალური. როგორც მე გითხარით თავში, მეოთხე ფენა და მეოთხე ჩაკრა დაკავშირებულია ერთმანეთზე. ამ დონე ესე ჩვენ ვავლენთ ჩვენ სიყვარულს არა მხოლოდ ნათესავების და საყვარელ რწმენების მიმართ, ნაცვლების მიმართ, გულის ჩაკრა მართავს მაღალი ემოციებით და კეთილშობილი ზნობებით. ის ამუშავებს ენერგიას ალტრუისტული სიყვარულისთვის, ესე იგი უანგარო სიყვარულისთვის, ეს ცენტრის ქვეცნობიერების მას უწოდებენ ასტრალურ სხეულს. ბორევი ამბობს, რომ მენტალურ სხეულს უწოდებენ ასტრალურ სხეულს და პირიქით მეოთხე სხეული არის მენტალური სხეული. მეოთხე სხეული არის მენტალური სხეული, ასტრალური არის მესამე. კარგით, მოდით გავაგრძელოთ. მთელი გამოცდილება ამ ცხოვრებაში დაგროვილი მეხსიერება
წარსულ ცხოვრებაზე, დედამიწაზე ჩვენი ხასიათი, ნება, გამარჯვებისა, ყველაფერი ინახება აქ, ქვეცნობიერებაში. მეხუთე ჩაკრა, მეხუთე დონე აურესი იმართება ნების ყოფით, სიტყვის ძალით და არაწრფელი აზროვნებით. განვითარებული მეხუთე ჩაკრა მეტყველებს ადამიანის ნიჭზე ყველა ხელოვნების დარგში. ეს სხეული, ამ სხეულს ეწოდება კიდევ მაღალი ასტრალური სხეული. მეექვსე ჩაკრა და მეექვსე სხეული დაკავშირებულები არიან წარმოსახვასთან, არალოგიკურ აზროვნებასთან, ციურ სიყვარულთან. ისინი პასუხობენ ნათე ხილვაზე, ინტუიციაზე, ტელეპათიაზე, ფიზიკურ სამყაროში ღვთაებრივი გეგმების ჩანერგვაზე. მეექვსე ჩაკვით ადვილია გამოსვლა ცნობიერებისთვის ფიზიკური სხეულიდან სხვადასხვა სამყაროებში. ეშენა არის მეტალური სხეული ან ცის სხეული. ეს მეექვსე ჩაკრა. აი, ხო, მაგრამ რა თქმა, ყველაზე წვრილი ფენა არის მეშვიდე ჩაკრასთან დაკავშირებული მაღალ კოსმოსურ გონებასთან. მეექვსე არის ბუთხიალური. არხედავთ, ყველა სხვადასხვანაირად. მეექვსე არის ბუთხიალური ფენა, მაგრამ ჩაკრა არ მახსოვს ჩაკრას რა ქვია. შეიძლება მაგი ეს ჩაკრა, ეს სხეულები არ არის. ახლა ბორევი ამბობს ჩაკრებზე. ჩვენ ვამბობ ფენებზე და ბორევი ამბობს ჩაკრაზე. ხო, ბორევი ამბობს მეშვიდე ჩაკრაზე, მეექვსე ჩაკრაზე, მეხუთე ჩაკრაზე. ჩაკრა სულ სხვა, მაგრამ ისინი არიან დაკავშირებული თავიანთ სხეულებთან, წვრილი დონის სხეულებთან. და მეშვიდე ჩაკრის დახმარებით თუ ის გახსნილია ადამიანში, შედის სულიერი ენერგია. ბოლო ფენა არის არეულად თავს ბორეებს მოყვანილი კაუზალური სხეული, კარმიული ან სხვა. მაგრამ კაუზალური სხეული არ არის მეშვიდე, კაუზალური სხეული არის მეხუთე. მეშვიდე ფენის შემდეგ მიდის საზღვარი აურასი გარე სამყაროსთან ნაჭუჭი. რაც მეტია სისქი და რაც ღია და ნათელია კოკონის ნაჭუჭი, მით სულიერი და სუფთა ადამიანი. სულიერი და სუფთა ადამიანი ნაჭუჭზე ფერადი გამოსახულებების სახით ჩაწერილია ყველა წინა ცხოვრებები ადამიანისა დედამიწაზე ან აკაშის ჩანაწერებში. შეიძლება წაიკითხოთ, ამოიკითხოთ. მთელი ისტორია მოგზაურობებისა სულისა დედამიწაზე, რა ელოდება მას ცხოვრებაში ან შემდეგი ფიზიკური განსახიერება აკაშის ჩანაწერებით. შეიძლება ნახო ისტორია სულის გაყოფისა ღმერთისაგან, შექმნის ისტორია ჩვენი მთელი სამყაროსი. მე შემთხვევით ვნახე ბოლო ყველაზე პატარა ნაწილი აკაშისა, ამიტომ აქვე გადავწყვიტე ჩემ წიგნებში ჩქარა მომიყოლა, რაც გავიგე და მოვისმინე. ახლა ამაზე შევჩერდეთ ჩვენ. ახლა მე თქვენ სქემა, ორივე სქემას ერთდროულად განახებთ. აგერ ხო, პირველი ჩაკრა არის მულადხარა. პირველი ჩაკრა არის დაკავშირებული ეფირულ სხეულთან. მეორე ჩაკრა არის სვათხის ტანა. ის არის დაკავშირებული მეორე სხეულთან, ასტრალურ სხეულთან. აგერ მესამე ჩაკრა მანიპურა, მოიცადეთ ეფირული, მოიცადეთ. აი ესა გულის ჩაკრა ანახა და
მენტალური სხეული არის ამ ჩაკრასთან დაკავშირებული, მანიპურა არის ასტრალურ სხეულთან დაკავშირებული, მოქმედება ისა საბათხისტანა არის ეფირულ სხეულთან დაკავშირებული და მულათხარა არის სასქესო, ეს არის ფიზიკურ ინსტინქტებთან დაკავშირებული. ამ სამი ჩაკვრით ცხოვრობს დღევანდელი ადამიანი. ანუ არსებობა, სიამოვნება, მოქმედება. всё. და ესე იგი, პირველი, ორი, მესამე, მეოთხე აგერ მე მინდა თქვენ კიდევ განახოთ ერთხელ ადამიანების წვრილი სხეულები. აგერ შეგახსენებთ, რომ პირველი არის ფიზიკური სხეული, მეორე არის ეფირული სხეული, რომელიც იმეორებს ფიზიკური სხეულის ფორმას, მესამე არის ასტრალური, მეოთხე არის მეტალური, აგერ მწვანე ხაზით, მეხუთე არის კაუზალური, ანუ კარმიული, მეექვსე არის ბუთხიალური, მეშვიდე არის ატმანიკური. და ბორიევს ცოტა არეულად აქვს იქ დაწერილი, შეეშალა თუ წინის დაბეჭდის დროს ზოგჯერ ცვლიან დამოუკიდებლად თანხმობის გარეშე, ავტორისთან თანხმობის გარეშე ცვლიან რაღაცებს. ხო და ამიტომ მაგრამ მე მინდა თქვენ გაერკვეთ და ეს სახასრა რა არის ცოდნა. აჯნა ხილვა ვიშუდრა ხმა. ესე იგი 1 2 3 4 5 6 7. მეშვიდე სახასრასთან არის დაკავშირებული ატმანიკური სხეული. აი ეს მეშვიდე სხეული, ხედავთ ხო? მეშვიდე სხეული, ატმანიკური. და აჯნასთან არის დაკავშირებული მეექვსე სხეული, ბუთხიალური სხეული. აგერ გვერდზე უყურეთ, აი ეს ბუთხიალური სხეული. და ამაზე შევჩერდით.